Esat gülünün kuatrı profilatik arzulü çem sizde ise kutmuz da onu meda çem asizim kadar bu akadu betebine es literatur olu kafe adgili arı çem sizde ise kuli arı propredit bankis o da aklı bir kurumuz da tiyetes dolar gamı bir tane tava betet tavas çoğunik alın kula bir tasak duyba da aklı bir tefet iyi adam değil art kafe ne var funksiyonu da dört tane yani ben artı sahelit ki yani o kadar sarı bakalı tep tar bunu da çekti sağda benim sarı o arabi ne kaldı diye bir kalın ne bitti seti yani ne bir kalın ne var kala da kaldı diye bir kalın ne biter da ne var tutun kafe şey kargi çay kargi hava ilis hava da beyri çekti bir an şey kaldı ki ne var film ne bir şöyle var şabat bir an şey ne var სოციალური მუსიკა სანამ შეიძლებას დავიწყებ მაგრამ თუ აღმოვიდი რაღაც ნუ Google-ში Facebook-ზე ან სხვადასხვა საიტებზე თვითონ რა დეკორზე ინფორმაცია რა დაახლოებით 2000 სურათ უნდა და გადმოფაჩული მე რა მოხდა ისე რომ კომპიუტერი გადაიწო რაღაც კალი დავასა თუ რაღაც არ ქონდა მუსიკებს უსმენს ამან მე მგონი დადებითად იმოქმედა იმიტომ რომ ზუსტი ასლები უკვე აღარ აქვს. მე რას გავაკეთე აი ამის ნაკრებისგან უკვე ჩემი გავაკეთე. მინდა ისეთი ადამიანი, ისეთი ადამიანი რომ მინდა ნახოს ჩემ კაფეში ის რა სხვაგან არ უნახოს დაუშვას შედის ტუალეტში და თლიანი ისეთი კედლები არის მოყვანილი Dark Side of the Moon-ის პრიზმით და ეს რაღაცა თვეების რომ ავი ალბათ ერთი ფოტოცაღა ძველი რუსული ძალიან დიდი ნაოში გემიგეთია ბაშებაში არ გიყავთა ის შავლეკო შავლეკ შენი შავიჩოხა ძირითადად მაღა ჩემი მიყალიდება და მუსიკალურ გემოვნებას და მაშინ არ იყო ის ეფექტი და ეგეთი სიამოვნება და მიყოლებით უსმენდი მუსიკებს როცა შავლეკი იწყება და მაშინ მე ვიტყები ტირილს და უცებ წამოსვიდებოდნე ჩემები და ეს შავლეკო დაისო ეს საქმე დაიწყო მამაჩემ. და ბავშვობიდან რომ გააკეთებდა რაღაცებს ზერწავდა და მე ბიძამისმა წაიყვანა აკადემიის რექტორი გააცნო. 7 წელი იყრებოდა ქართულში. და მე ლიმიტით ჩაირიცხა იმიდან. ფაიფურის ქარხნიდან გაუშვეს სასწავლებლად იმაში. აკადემიაში, აკადემია დაამთავრა 33 წელს იყო როცა ჩამოვიდა ზუდიჩი და დაიწყო ეს საქმე. მაღა ჩემ წარმოშობით ერგეთიდან და იქ ტალახის მეტი საერთოდ დარაფერი არ არის. სხვა შანსი როგერთისაც არ ხონდა რა. ძირითადად მოხმარებელი არის ესე იგი ბათუმის და თბილისის ბაზარი, მე ფოთი, ისა ქუთაისი. ტურისტულ რეგიონ ადგილებში რა სადაც ტურისტები მოძრაობენ, ცხეთაშია. დაახლოებით 40-50 სალონი იქნება ალბათ საქართველოს მასშტაბით რა. სუმენერული სალონი პრობლემსაც აღარაკეთ. და 7-28 წელია რაც ამ საფეთქა დაკავებული. დაახლოებით 10 ადამიანია დასაქმებული. Ну, гумелები საჭირო ახალი гумелები და სადაც ვირია. თუ რა 20-30000 დოლარებს. ეხა უკვე დაახლოებით 5 წელია რაც აქტიურად ჩავედით. სამედიცინო დავამთავრე, მაგრამ ერთი დღეც არ მომშავე. და ახლა მე სამ ყოველზე მივხვდი ჩემგან ექიმი არ მომიწოდა. რაც სჭირდება გრაფიკში უნდა იჯდე როცა მუშაო. გრაფიკში მე ვერ მჯდები. ჩვენ გვაქვს პრობლემა ის თვითონ მუშახილის ძალიან უჭირს სწავლა თვითონ ამების კეთების კერამიკის კეთების სწავლა ძალიან უჭირთ და მოდიან ხოლმე რაღაცა ზოგი ერთ კვირაში გარბის ზოგი ორთვეში და მოკლედ ნებისყოფა უნდა სწავლოს რა დაახლოებით კარგი სპეციალისტი კარგი და საშუალო სპეციალისტი რო გახდე 6 თვე მაინც უნდა რა აპარტმენტისთვის დაახლოებით ჩემი ანგარიშით $15,000 გვინდა ბუხრებს შევიძენთ და ახალ ტექნიკას ძალიან ბევრი რაღაცა პატარა რაღაც შნეკები ჩარხები რომელიც საჭიროა ახალი ტექნიკა ჩვენ ჯერჯერობით ეს არ აქვს
მინდა რომ აი ახალი ფორმების გაკეთება გვინდა. ფორმების განახლება მჭირდება რა, რომ რაღაც თანამედროვეობას მოერგოს ესეთი ფორმები მჭირდება რა. Ცოტა მოდერნიზება მინდა მოახდინოს ჩვენი კერამიკა თვითონ უფრო მოდერნიზებულია უკვე. Არ არის რაღაც ესეთი ძველი სტანდარტული ისა, როგორც შროშაში იყიდება. Შროშაში მუშაობენ ძველი მეთოდებით რა, ჩვენ ნაპაპო და რობერტინ გააკეთა ძველი მეთოდების და ახალი მეთოდების სინთეზი მამაჩემმა და აი ამ სტილში მუშაობთ ჩვენ. Sunt pirlii de ahati, cum mami cu aceste tine tamite. Este, stai, dar e mi-uhti trăiesc, cum mami cu ne-am dulat, s-a dat pritul din toate mi-uhti trăiesc, dar nu te mi-va de dat pe la perze. Mașină, este iar cu tapasul, bulim producte, magazin și de voda, magazin și producte, iar se tot îndecă hal și cuhul din relație, schel caval și de. Rogorski s-a și movit de dam caval scalsniti, Ți-am cauzat, era tot unde a fost, am zis, m-am bravit, scondat, s-a fost alegă, ulebi, scoate, scoanele, pastele, biahali, și am sulit cu pera de pancrevi, dar imazetski hata, dar ăla e bismir masala se hata, da. Hotul meu este un nedobist, o scheda ne se baușe, da, ați avut o bază de ucraveni. Da, da, mi-a zis, da, smermiți, mi-a ucec eu, da, este titotiti, da, uite, da, uite, da, uite, da, Хода авта чиенце хамцадия да украо да уцебро да грела туркули марши турбе да вообрунда ела пирдачили Азри ара ეს არის პირველყოფილი ადამიანი პატარა იყო დაჩი სარი ჟერარ დე პარტიე Aș ძალიან პატარა ვიყავი და ისა საძერწებს არ მაძლევდა ხოლმე ჩემი ძაშვილი რა. Და ერთხელ მომპარე ეს პატარა ის ნაჭერი მომპარე და იმას გემი ეს დავაბრტყელი და გავაკეთე ისეთ რაღაც ძაფი თუ რა ტოპის ვარიანტი რა. Და დედიკოს მარა ჭია გამომძერცა მეთქი რა პირველი ამშვარი იყო ჭია. იმდენად მოვიკიდეთ უკვე ფეხი რომ არ ღირს ახლა ჩვენ რაღაც რეკლამა რო გჭირდებოდეს და რაღაც ბაზარზე დამკვირდება რო გჭირდებოდეს მაშინ შეიძლება ინვესტორი შემოიყვანო ამ საქმეში მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ ამ 28 წლის განმავლობაში ჩვენ თვითონ მივაღწიეთ ამას და დღეს ხო საქართველოში ჩვენ ვაკეთებთ ესეთ კომერციულ კერამიკას არავინ არ აკეთებს ყველაზე ძალიან რაც მიყვარს საქმის მე ეს არის კულინარია დიდი სიამოვნებით გავხდებოდი კულინარი და ვიმუშავებდი კარგ რესტორანში. ყველაფერი გამოდის ხომის გარდა. ხომისა და მომინტერესა დასაკეთებელია და არც მიცდი. რეცეპტების დარგობა მიყვარს. რაღაც იმპროვიზაცია უნდა გავაკეთო ყველაფერში.